ნიუ მექსიკო დავამთავრეთ და შევდივართ ტეხაში. ყველაზე დიდი штаტი, ნუ ალიასკა არის ძველი ტერიტორია და სიმდით ტეხას. და რაღაც 30-25 მილში არის ის ჩვენი ელ პასო. Texas, drive friendly with Texas way. Vimegobrot tu megobroba gindat. A eseti devizi aqt Texasebis. El Paso, 18 mili, Beaumont, a Beaumont va so mes ikita shorsa. Ekhla alba dagebatebat kitkhva, chen ekha El Paso-ze vilaparaket kriminaluri, achaguri, tsudi khalaki. მაგრამ შიში მაქვს თუ არა? საერთოდ ზოგადად მე ალბათ თუ მე ეხლა თავისთავად არასასიამოვნო სიტუაციას ქუჩაში ხულიგანი არ ვიღაცა დამხაჩაღებელი რო დახტება ბუნებრივია ეს არასასიამოვნოა, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. მიზეზიობრივია გამომდინარე და ეხლა ჩვენ აღარ ვილაპარაკეთ რომ ეს პასო და ეს ნარკოტიკები და მთელი ამბებია, ხო? ასეთი მოძრაობებია, მაგრამ რატომ უნდა გვეშინოდეს ამ პოზიციაზე ეხლა როიცოდნენ რომ სიტყვაზე აჩაღმა ან ვისაც ცუდი რაღაცის გაკეთება უნდა რომ დამჭაბროს, როიცოდეს ეხლა მე მიმაგ ფული მილიარდები რაღაცა ვიღაცა დაფიქრდება და იყრის რა. მოდი კაკო დავაპაჩაღოთ. რაცა მოვიფიქროთ, აი ეს მილიონი დაგჭება, ხო? მილიონის თუ რაღაც თანხის გამო. ან მეორე ახლა სიტყვაზე რაღაცა ბრილიანტები მეაქვს, ამ კაცს აღ თვითი მეაქვს და მოდი რაღაცა მოვიფიქროთ. მაგრამ ახლა რეალურად რო გაანალიზო, ხო? ის დაფაჭაღებელი და კრიმინალი თავის თავს რისკის ქვეშ აღდგეს, მაგრამ ახლა რო დაფიქდეს, ნუ დაფიქდეს, აა ვიღაცა მძღოლი ტრაილერზე მოდის, აა მუშაო, აი რა უნდა წავალ, ხარ შეჭიდება, ხო? ლოგიკურია. მით უმეტეს ახლა ისეთი დრო არის, რომ აი არანაირი მიზეზი არ აქვს, რომ რაღაცა დამჭაგროს ან რაღაცა. აბა თუ ახლა ქიჟია და გადარეული, ნუ გასაგებია, ქიჟი თვა ქიჟი რაღაცას გააკეთებს, ხა ქიჟები არ ჩართრიალები, აქ არის კრიმინალები. ლები ნარკოტიკებით არიან, ნარკოტიკებს გაყიდვით არიან დაკავებულები. თუმცა სხვა ხალხიც არის, უბრალოდ ეხა სხვა რაღაცებიც არის სამუშაოები, ხან ახლა ამდენ სახლები უკვე. ხო ცხოვრობენ რაღაცი რაღაცით არიან დაკავებულები, 24-4 მილიონი ადამიანი და 4 მილიონი ადამიანი ნარკოტიკებს თვარ იქნება დაკავებული ყველა. ზოგი კაფეშია, ზოგი სასტუმროშია, ზოგი რაღაც წარმოებაშია და მეც გითხარი წეღა რომ მექსიკის სახელმწიფო ცდილობს რომ ხუარეში გამოასწოროს გომარეობა და ეს კრიმინალური სიტუაცია რაღაცნაირად დაახშონ. უბრალოდ ძალიან დიდი ფული ტრიალებს და აქედან გამომდინარე ზოგა ძალიან ესეთი ძნელი გადასაჭრელი პრობლემაა. ეხლა მე რო ვიყო სამლის ყიდველი ან ბარიგა ან ურთიერთობა მქონდეს ვინც ამ საქმეთან დაკავებული და რაღაცა თუ ვერ გავარკვიე, რაღაცა ვერ გავიყავი ან რაღაცა არასწორად მოიქეცი, ბუნებრივია უკვე ის რაღაც პრეტენზია ექნება ჩემს ხმა და აი მაშინ იწყება კონფლიქტი. ამიტომ მაგისთვის უკვე დაინტერესებული ვიქნები და აქედან გამომდინარე ან კაკოს არანაირი კავშირი არ აქვს და არც გვინდა და რაში გვინდა ჩვენ წამალი და საკაიფო გეროინი და ასეთი თვისები სულა გვჭირდება, ამიტომ სულთავა და ამ რეჟიმი უნდა მეშინოდეს. კიდემ აქედან გამომდინარე ძალიან თავისუფალ შევარ ამ ქალაქში. ჩვენ შევდივართ ამერიკო მხარეს. უბრალოდ გადადეს ეს მეორე იმას არ მეუნებია, სადმე მაგ იქ რომ მიხვალო ადგიზო მე გეტყვითო. და ამიტომ აქედან გამომდინარე თან ელ პასოდან ცოტა მოშორებითა ვარ. თვითონ ცენტი არა რაღაცა იქ უნდა შემამოწმო და მე მეტყვიან სად უნდა წავიდე. ну кай ეს უკვე კრიმინალის ამბავი მოვაგვარეთ, შიში ჩვენ არ აგვაქვს არაფერი და უკვე იწება აი უახლოვდეთ ელ პასო და აი კი ჩორს უკვე მექსიკა. შეიძლება ძალიან ერთი რამდენი აქედან ჩანს ერთი 2-3 კილომეტრია, მაგრამ ჩვენ ისეთ ადგილას მივართ, სადაც პიტაპი გზაგადის მარცხნივარი ამერიკის დასახლება. ნუ ხა ამჟამად ამერიკაში ვართ, მაგრამ გზა იქნება ასე გაყოფილი, ასე მიგვიღა შუაში, მარცხნივარი
მექსიკა გამოჩნდება თავისი ბარაკები და ისეთი ღარიბული სახლები და მარცხნივ გამოჩნდება ამერიკის დასახლებები. Ну, ჩვენ ეს ადრესს აქვს 1-2-ჯერ გავლილი და მოდი რა მაინც აკავა და რას ყარხავს და გავიაროთ ეს ადგილი. ეხასი პოუტი ცნობილია თავის ხიდებით, ფაქტობრივად ყველაზე მეტი ხიდები გონი ამერიკის შტატებში ყველაზე მეტი ხიდები ტეხაშია, მაგინე ძალიან ამყარი დალასი, ჰიუსტონი და საერთოდ ყველა ქალაქებში. ამით მაგინე გამოხატავენ თავის სიძლიერეს. ეს ახალი არ ახალს არაფერს არ ვამბობ. და ახლა შევა თვითონ ქალაქ ელ-პასოში. ახლა ფაქტობრივად ელ-პასოში ვარ, თუმცა გარეუბანში ვარ, ცოტა უახლოვდები ტელეფონს. სანხუარეს რო ვიძახი მეგობრებს, სწორად არ ვიძახი, გუდუარ ხუარესი ქვია. სანი საიდან მოვიტანი, არ ვიცი. გუდუარ ეს არის მექსიკის პრეზიდენტი. რატომაც მე სანხუარეს ვიძახი რაღაცა გამომჩა. სანი არის წმინდა და ვფიქრობდი, მე ჩავიხედე რომ არა, გუდუარ ხუარესია. ესე იგი ელ-პასო ამერიკის ხარე და მექსიკის ხარეს გუდუარ ხუარესი და ახლა გუდუარს არ ამბობენ ხოლმე და ეძახიან ხუარესი. დასახლებას ამ ქალაქს 4 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. 4 მილიონი, რავი, ამხელა. Ну, დიდი ქალაქია რა, 4 მილიონი წარმოიქმნება. დაიწყო. კარგია დიდი იმით, მაგრამ რო ახალ ვატარებ. და შეიძლება უხარისო გადაღება გამოვიდეს. მეგობრებო, ნახეთ, ეს უკვე უარესია, ბარაკის სტილის სახლები, ეგერ საზღვარი და პიტაბრი გადის კინიგზა. აი, ხედავთ ღობე როგორ არის, შავი ღობე. შუაში, აი, თავლა გამოხდი და შენ უკვე ამერიკაში. ნახეთ, როგორი ბარაკის სტილის სახლებია. აი კარგად გამოჩნდა ეს კინიგზა და აი კინიგზობი არის ამერიკის საზღვარი. ახლა და ბარაკის სახლებია ორსართულიანი ახალ დიდი. აი ეს არის მთელი ნარკოკარტელების ადგილი. აი ეს ვარესი და აგერ ამერიკა, ნუ ამერიკას მეორე ნახოთ მარცხენა მხარეს და აი ეკინა კარგად ჩანს მთელი ხამხამობით არის ხოლმე სროლები, გარჩევები. ზოგჯერ არის ხოლმე რომ გადაულის ჯარი მივა, პოლიცია გადაულის, მაგრამ მეორე დღეს მაინც მიწები და ნამოდია და გამალულია მთელი მიწის ქვეშ ერთელი სამლები და მთელი პარტიები. ნარკოკარტელების ცენტრი. ისიც თითქოს არჩანან არავინ არ არის, მაგრამ ამე მიდის მთელი აქტიური მოძრაობა. ეს ამერიკა იმდენად არ გვაინტერესებს, რამდენად აი ეს ხუარესი, ხუარესი და როგორ ჭერაჭული სახლებია, ნახე. ჯერებიც არ არის და ერთი თუ კრიმინალური საშინელი ქალაქია, ქალაქი რომელიც ინესის რეკორდებში შედის. ყველაზე ახლოს მოუახლოდით ამ საზღვარს ახეთ. აქედან უკვე იწყება ელ-პასო. ეს უკვე ამერიკული მხარე. თავისთავად ეს უკვე სვატონია აქეთ. შენ უფრო ახლა ამ ჩახლართულ მოხლართულ იმაში არის როგორც ვიცი 6 ხიდი. ცენტრალურ გაც არის რომ ეს შეგვიძლია გადახვიდე და აი არ ვიცი თუ გადავედით ხო მაგარი იქნება რა. აი ეს უკვე ამერიკა თავისი სიძლიერით, თავისი ხიდებით და ასე შემდეგ. ძალიან მაგარი კონტრასტია რა, მეგობრებო. აი ეს ჩელაჭულა ბარაკის სტილის სახლები და ნუ სხვა თაკით რო გადმოხვან. ეს უკვე ამერიკა. ამერიკა თავისი როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია, წარმოთქვათ ამერიკა უფრო და ესეთი ხიდები, სახლები და გაიცხოვრება და ასე შემდეგ. ელ-პასო. კინიზა, რომელიც კინიზა იყო ფაქტობრივად ზაჯვარედინია და კინიზამ განაპირობა ამ კუთხის განვითარება. დღემდეც ძალიან დიდი ეკონომიკური მნიშვნელობა. ფაქტობრივად აღმოსავლეთ ამერიკის და დასავლეთ ამერიკის დამაკავშირებელი პუნქტია რა. ცოტა ეკონომიურად, ფინანსურად, ეკონომიურად და ასე შემდეგ.
სახლები ახაც მექსიკელებს არც ისეთი ისე მაღალია. ისე მაღალი მეთქი. ისეთი მაღალი დონის არ არის, როგორც ნიუ მექსიკო, მაგრამ მაინც აი ეხლა იქ შეადარეთ, იქ დრამ მიგდებულია ყველაფერი, აი კინიგზის იქ. ცუდია ვიდეოთი არ ჩანს. ჩვენ უნდა გავჩერდეთ რაღაც ელპასოდან 5 მაილში, იქ რაღაც კონტროლი უნდა გავიაროთ. შეიძლება დაგტოვო, შეიძლება არ დაგტოვო და ნახოთ. თუ დაგტოვეს, კარგი იქნება ჩვენთვის. თუ არ დაგტოვეს, მაშინ ამით უნდა დავყაბურდეთ, რასაც ახლა ნახულობთ ელპასოს. აი ეს გზა არის საზღვარი რა, ფაქტიურად ჩათვალეთ. ჩათვალეთ კი 100-ია რა. რა საკმარისია მე უცხოდ გავჩედე და პოლიცია ხო არ ჩანს, მაგრამ უცხოდ პოლიცია მოვა. აბა ვინ ხარ ახლა? ოღონდ აი ეს ამერიკული ხარია, მექსიკელებს დაკიასები. აი ერთ-ერთი გადასასვლელი აი ხუარეს მექსიკო. აი მე თუ ახლა მაშინ შევხვე, მოხვდები. აუ აი 1 კილომეტრი უკვე მექსიკოში ვარ, იმაში მექსიკაში ვარ. ასე თუ ისე ისტორია უკვე ვიცით ამ ქალაქის და უბრალოდ ნახოთ რა ხდება ელპასო უარესი რო წარმოდგენა შეგექვნათ თქვა თუ მოგიწიათ აქ მოსვლა რაღაცა გაგახსენდებათ აკას ნალაპარაკები და მე ძალიან მესიამოვნება ეს უკვე ამერიკა ეს უკვე ტეხასი ეს თავისი ძეგარო თქვი დამახასიათებელი ასეთ თავისი ხიდები და სხვა გადმოსვლა ფაქტიურად ეს ძირითად რამე ხდება ეს არალეგალები გადმოსვლა ნუ ადრე მე ადრეც მაგ ნატყვამი ეს ეხლაა თორე ადრე გადადიოდნენ გადმოდიოდნენ გადა ეს უბრალოდ ეხლა ხალხი რო გამოსდა ვისაც საფუთები უნდა იმიტომ მოატვა მექსიკის საზღვა თორე ადრე 25 10 წლის წინ ეჩეულებრივი ამბავი იყო ისიგიდან გადმოვიდნენ ამერიკაში, იმუშავებდნენ, მერე გადადიოდნენ, გადმოვიდნენ. და ეხლა ეს ბაიდენის თავრობა რომ საფუთების მიცემა რომ ის დაიწყეს მექსიკოში. გადმოსულებითი, იმიტომ მოაწვა თორე. აქ ეხლა გადასვლა, გადმოსვლა არავის არ უკვირს. და მე წინა ვიდეოშიც რო თქვი, მე არ მახსოვს რომ ელპასოდან ვინმე ქართველი ან ვინმე გადმოსულებს არ ვიცი ეთყობა იკითხარეს. ფიცუკა შორსა კალაკი დიდი კალაკია ხა ეს ფაქტობრივად მექსიკა ეს ახლოს შედარებით ნორმალურია 4 მილიონია და მე არ მახსოვს რომ ვინმე გადმოსულიყოს ელპასოდან ამერიკაში ანუ ხუარესიდან ამერიკაში თვითონ ხუარესაც არ დაუნდო რაღაც მაგარ რამდენიმე მაღალი შენობიანი შენობები ძაგე ცენტრი იქით ეს კალაკი ამ ხელა კალაკი აქ მექსიკა აქ ავტობუსაც არ მოა ეს უკვე ამერიკა ორი მე რამდენი შევამბობ. აი მეტი ბუზი შემომიფრინდა და არ მასვენებს რა, მაინდამაინც ახლა მომხდა ეთქობა ეძინა სადღაც გამოფიდა. გავჩედები და მე შეკიჩუნე ბუზო შეერს. ვერ ვიხსენე მაცას ჩუჩუ თუ რაღაც ამის და მაგვარია ეს რაიონი უარესის მექსიკაში ხო შტატებია და მაცა ჩუჩუ რაღაცა შტატია რომ ეძეკუტრის უარეს სიმცეში მაგვარი კალაკები არ ვიცი ამერიკაში ხო? ეხლა ლორედოც საზღვარია, მაგრამ ის გაყოფილი არ არის, მაგრამ კანადაშია. მე აი ვერმონტში და აი ვერმონტში არის ასეთი სოფლებია, ერთი ნაწილი ამერიკას ეკუთვნის, ერთი კანადას, მაგრამ იქ სიმკაცრია. აი ეთი
ეთქენ თუ მოხდე ვიკაც არის ბიბლიოთეკა ერთი რომელიც სოფლი და შედიხარ ბიბლიოთეკაში მარცხენა ნაწილი კანადას ეკუთვნის მარჯვენა ამერიკას დოკუმენტებში შემაგ ნანახი და თუ იქ მოხდი კარგი იქნება და იქ ახლა ასე ხობები და ის არ არის მქონე ხა მაინც კანადაც ძლიერი ქვეყანა და უფრო აკონტროლებენ და ნებისმიერ დროს შეიძლება სანა გადახდე გადმოხდე აი ეგ ჯო აქ უფრო თავისუფლად გადმოხდე რა თუ მთავარია ვიღაცას გიჟან გადარეულს ან კრიმინალს არ გადაიყარო კრიმინალი ძალებს არ აკეთებს რაში ჭირდები შენ შეიძლება ფული მოგწოვოს რომ ახან ჩემ ტერიტორიაზე ხარ მოდი ფული გადაიხადე და გაგიშვი აი ესეთი რაღაცები მოსულა ტიხუანაშიც მასია იმაშიც რა ქვია იუმაშიც არიზონაში ახე დამხელა სიცია და დაადეკი და გადმოდი რა ინჩვი შეგიშლის ხელს ახლა კი გაამკაცრეს უკვე ეს ერთი ორი წელია რომ ცოტა ისეთი ძალიან თავისუფლება იყო მაგრამ რომ კითხულობ ხოლმე გაზეთებში და ინფორმაციებში უკვე ბაიდენის თავრობამ ძალიან გაამკაცრა აიცი ყველა ღმერთმა ხელი მოუმართოს ვისაც ამერიკაში წამოსვლა უნდა მაგრამ მე რომ მკითხო მაინც არ გიჩებ გამზით წამოვიდეთ იმიტომ რომ ბევრი დაპოლებებია საზღვრებზე გუშინა წავიკითხე ვინც გადმოვიდა მგონი სახში აკითხავენ და რეპორტებს უკეთებენ არის მაინც ფრილად იყავით მე მესმის გასაგებია ადამიანებს უჭირთ ადამიანებს უნდათ რომ გაიმჯობესონ თავისი ფინანსური მდგომარეობა მაგრამ რავი ამჟამად ექსიტის გამოვლით ასეთი საზღვრის გამოვლით არ არის რეკომენდე მე რომ მკითხოს ახლა ჩემ ძმა ჩემ ახლობლებს არ ურჩევ აქეთკენ წამოსვლას თუმცა მაინც ვინ წამოვიდა მაგას არ წარმატება უსურვოთ მე ეს იყო სხვა თემა როგორ რეალიზებას გააკეთებს ეს ადამიანი მექსიკაში ამერიკაში მაგრამ ამჟამად ამ სიტუაციაში აქეთ წამოსვლა რა ვიცი არ მიმაჩნია სწორად თუმცა ეს ახლა ტიხუანაში და იუმაში და იმებში უფრო გამკაცრებული მაგრამ აქიდან თუ წამოვიდა მე წამოვა რა თუ არ წამოვა აქიმდანაც ესე სიმკაცრე არ არის უბრალოდ ისე და ისე ამ ნარკო კარტელების და ნარკო გამყიდველებს არ უნდა გადაეყარო ან უბრალოდ კრიმინალს რომელიც დაინახავს რომ ვიღაცა უცხოა მოსული თავისთავად მოგებას მოგების გულისთვის რაღაცას მოგედავე არგეთ მეკობრო ხა ჩვენ ასე თუ ისე გავიარეთ ეს ჩვენი რა ქვია ელპასო მოდი აბა მივიდეთ ერთი რა შეგვამოწმე რა არის შესამოწმებელი და შეგვამოწმა და თუ იქ გადავედით ხო მაგარი იქნება რა აკუმულატორი ყველას უნდა აბა მე მინდა რომ ის შევიდეთ ხო არიში რომ რაღაცაში ჩაკვეთვალოს მარტო შორი და არ ნახოთ ეს ყველაფერი.
ახერში აღვან აქ გარაგონია პოლიცია იყოს. ისე რომ მოხერხებულია. Ну, აქ საწყობებია რა, სასაზრო საწყობებია. გადანაწილება ხდება, გადანაწილება. ან ახეთ რაც არიელია, ან ნებისმიერ დროს პატარა ვიღაცა რომ გამოძროოს, ყოველთვის შეამშენ. ეხა ჩვენ გონია რომ არ გვაკვირდებიან, მაგრამ ყველაფერს გვაკვირდებიან. კვირატრია უბრალოდ. ნოგალესი გახსო, ჩვენ ამფოთები ვართ არა, ნოგალესი სასაზრო ქალაქია, ლორედო, ტიხუანაში ცხოვრობთ. აი ეს ელ-პასოც ეს იგი სასაზრო ისაა. ნუ ფაქტურად ეხლა ეკონომიკიდან გამომდინარე. მექსიკიდან მომავალი აი რა, მექსიკი ეს ხო მექსიკაში აწყობილი მანქანები ეტყობა ეს გასაგებად და საშუალო. აცარიელი თვითონ კაციშვილი არ არისო რა. საწყობებია რა. სამხედროებით განა რაღაცა უნდა შემომოწმო მეგობრებო მოდი აგემშვიდობებით რა მაინც შენიშვა არ მივიღო მოდი ცოტა ხანი დაგემშვიდობებით მე რეგენო რავე თუ პარკი დამკი აიქ უნდა შევიდე და რაღაც ვიღა ტიპები არიან ორგანიზაციაში უნდა შევიდე და მოდი ხა წყაში რა ჩაგვეყაროს ეს ვიდეოები მაინც მოვერიდებ ყველაფერს ეგ ეს სამხე ფორმიანი ტიპებით განა ეცი თქვით შემომოწმებენ რა. მეგობრებო, ესე იგი მანქანიდან ჩამოსვეს, მე მიყვანეს აი ამ შენობაში, ყველაფერი შეამოწმეს. ჩვენი ოდა ტრაილერი შეიყვანეს იმ შენობაში. ეს პროცესი და გამოიყვანეს ერთი რაღაც 1-4 საათი იყო და გამოიყვანეს და ეხლა მომწეს ტელეფონი და მითხრეს სტადიო. ხან დაილოდე და ცოტა ხანში გეტყვითო საწახალო. ან ელ-პასოში შეხვალო, ან ლორეტეში. ფაქტურად აი ეს ჩემი ეს ტვირთი, ეს აკუმულატორები და ეს რა ვიცი, ეთყობა შეამოწმეს სულ. გაჩხიკეს, გამოჩხიკეს, ყველაფერი ახეს. გამომიყვანეს. ესეთი შეამოწმე. მიხედე შენ საქმესო. აა ჯო, შენ გამოწმეს? აჯერ ნაჯექიო ხა შენ მანქანაში? მოდე. ანკაკულებასო საწახვალო. გადაწყვიტავენო ზემოთო და მე მე დისპეჩერს დაურიკე და მაგანაც მაგი მითხრა. მაგაც. აუ ჟი აი ამ შენობაში შემიყვანეს. ყველაფერი გამშრიგე, გამომშრიგეს, რაღაცა ჩამასუნთქინეს. საბუთები არ შემოწმებო, უბრალოდ მარტივ მოწმო და უბრალოდ ჩვენი ჯო და ტრაილერი შეამოწმეს. ეხა ველოდები მათ განკარგულებას საერთკენ წავართ. ეს საინტერესოა რა. რაც ეს ეს ბუზმა გამიჭია, საერთოდ ბუზ მოკლავა რა თორე. ამიტომ ეს დაფის ეს ბუზია. გავიდა მეგობრებო, ერთი 2 საათი და ჯერ არაფერი არ არის დადგენილი საერთკენ წავართ. ამასობაში ჩემ დისპეჩერსაც დაურეკე, მეთქი რა ხდება? ალო, უნდა გადაწყვიტონ სად გაგიშვან. მე პირადად ეთი მექსიკაში ამ ტრაილერის ძღოლობის პერიოდში ეთი უჯე მაინც რა გადასული ტიხუანადან რა გადასული ნოგალესიდან რა გადასული და აქაც რა გადასული და ასე რთულად არ ყოფილა რა უბრალოდ საზღვაზე რომ მისულა საბუთე მიჩვენებია რაღაცა და იქ ამოწმენდნენ და მიშვებდნენ და მე იქვე მექსიკის ტერიტორიაზე შორს არ გადავსულა ეთი 10-15 მაილში ტვირთი ამიღია და წამომიღია ანუ ასეთი შემოწმება ჩემ პრაქტიკაში არ ყოფილა. მე რო ვკითხე ახლა დისპეჩერს, მეთქი არ ვიციო, ან შეიძლება აქ გაგიშვანო, ან ლორედოდან გადახვიდეო და არ ვიციო, აი კაი ცოტა ველოდებით რა. ამაშობაში აქ თავარი ინტერნეტი არის. აი ცოტა ძაან და აი კაი გარეთ რო გავედი სიცხის. აი ეს ვერ შევეჭვია სიცხეს. ეხლა რა შეიძლება
ისეთი ადგილია ნახე, სულ შემოღობილი გამოღობილია. ქალაქიც არ არის ახლოს. აი სულ შორს აი კე. ეგე დასახლება, პატარა სახლები, ეს არის უკვე მექსიკა. ერთამის საზღვართან ახლოს არის, უბრალოდ ის არის რა. სამრეწველო ადგილი. ვირა არის და ეთქობა არ მუშაობენ და არ მიმუშაობენ, მაგრამ ისეთი აქტიურობით არ არის რა. ასია თუ ისია, იმას მაინც ვიტყვით, ჩვენ შვილიშვილებს ვეტყვით, რომ რუკაზე რო აჩვენებენ იმას, აქვია. ელპასო და ხუარესი. ელპასო ხუარესი რას უმერე ვარა, ელპასო დავარხოთ ხუარე ერთი ნაციზაღი, ნამყოფები ვართ. გაჩვენეთ ახლა რუკაზე სადა ვართ. აი, სად არის ჩვენი მანქანა? ცოტა ცუდი ის არის. ან რუკაზე შეგვიძლია ნახოთ, აგერ. აი, ქავართ, ეს ტეხასის შტატია, ჩვენი მანქანა აქ არის და ეს უკვე მექსიკა. პიტაპი საზღვაზე გავართ. ცხვირით იქით. ხუარესისკენ. და თუ კარგად განაცლებულა თუ ფიგურად თუ ასე თუ ისე ამფოთები ვართ. ასე ამ ძოლის პოზიცია, ეხა სპეციალურად რომ მოდიოდი აქა უფრო წინასარ მოამზადო, ყველაფერი გაამზადო, რა თქმა უნდა უფრო საინტერესო იქნება, მაგრამ ჩვენ ხო ყველაფერს ნატურაში ვიღებთ, უნებრივად და რაც არის. ხუარესი. ქათუმა სამი და მოწახდი აქ. აველოთთ. რაც არის, ეს არის. ო, მეგობრებო, ესე იგი, დამიძახეს. კიდევ რაღაცა ინსტრუქცია ჩამეპარე და გადავდივარ ხუარეში. მითხრეს ტელეფონზე იმას გამოგართმევთო, ისო რაცო დასატოვებელიაო, ძირფასეული ყველაფერი აქ დაგვიტოვეო ტელეფონთან ერთად და ვიღაცა კაც მაყოლებენ. ეხა მიდივარ რომ გადმოვაბრალო ჩემი რაღაცები, ვიღაცა კაც მაყოლებენ, გადავალთ. აქვია, ერთ ჩაჩი გადმოიტვირთებითო, იქოთ რაღაცასო დაგტვირთავთო, მე რაკო მოხვალო რაღაც ამ პროცესებში, ის კაცი ჩემთან ერთად იქნება და მე გაგიშვით. აი ესეთი პროცესია. წავედი მეგობრებო. ტელეფონის გარეშე და კავშირის გარეშე 3 საათი. კავშირი არ მექნება. მექსიკაში მიდიხარ? ამყოფი ხარ შენ ჯო? ჰა? კარგი, თაბა მეგობრებო, მე ამით ვიდეოს დავამთავრებ, ასე ვთქვათ, გაკვრით, გავიარეთ ელპასო ხუარესის მიდამოებში. კარგი იყო რომ ვიდეო გაეტანებით, მაგრამ რა ვიცი, მე ამათთან თამაში არ შეიძლება. როგორც სადაური ქუდი, იქაური ქუდი დაიხურე, სადაც მიდიხარო, ხო ასე გამბაზარია. აი ჩვენ კიდო აბათ ხვალაზე შევეთებით ერთმანეთს. კაი ვიდეოები მომდე. კარგი რაღაცები. აო ბაბაჯი, რაღაცები რა მაგა ფული მე არა მაგ რაღაცები არა. აი ძალიან ცუდი. ნუ ხო იმას ამოვიღეთ. ნუ ერთი თქვით, კარგად აბა მეგობრებო და მოვშეხვით მომდე.